მოგესალმებით, მწარე პოდკასტი. დღეს მინდა ერთ საინტერესო თემაზე გავაკეთო პატარა ვიდეო. ეს შეეხება ლეგენდარულ სტრატეგიას Age of Empires 2-ს, ანუ იმპერიათა ეპოქა 2-ს, რომელიც ჯერ კიდევ 90-იანი წლებიდან არსებობს. 2000-იან წლებში გამოვიდა მისი ყველაზე პოპულარული ნაწილი Age of Empires 2, მეორე ნაწილი, რომელიც ძირითადად შუა საუკუნეების ისტორიას ეხება. Da, იმდენად პოპულარული გახდა ეს სტრატეგია, რომ წლების მანძილზე მას თამაშობენ სტრატეგიის მოყვარულები დღემდე და რამდენიმე განახლებაც გააკეთეს თამაშის დეველოპერებმა ამ ძალიან ცნობილი სტრატეგიისა. განსაკუთრებით აღსანიშნავია ეს ეგეწოდებული Definitive Edition, რომელიც ბევრი თვალსაზრისით არის გაუმჯობესებული, არის დახვეწილი, გრაფიკა არის გაცილებით უკეთესი, მექანიზმი დამატებულია, ახალი ფრაქციები, ანუ ისინი, რომელთაც შეგვიძლია ითამაშო, ამ შემთხვევაში ცივილიზაციები. Და დღესაც პოპულარულია და ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი სტრატეგიაა საერთოდ მსოფლიო მასშტაბით. რაც შეეხება სიახლეს, ეს არის საქართველოს ფრაქციის დამატება აი ამ ლეგენდარულ სტრატეგიაში. საერთოდ ბევრი ცივილიზაციებია ძალიან, აი შეგვიძლიათ ნახოთ, უამრავი ცივილიზაციაა დამატებული. მათ შორის არიან სომხები, აცტეკები, ბენგალები, ბერბერები, ბოჰემიელები, ანუ ჩეხები, ბრიტონები, ბულგარელები, ბურგუნდიელები, ბირმელები, ბიზანტიელები, კელტები, ჩინელები, ყივჩაღები, ანუ კუმანები, დრავიდიელები, ინდოელები საუბარი, ეთიოპიელები, ფრანკები, აი ხედავთ საქართველოს დროშასაც აქ, ანუ ასევე აქ არის გოთები, იტალიელები, იაპონელები და ასე შემდეგ და მათ შორის არიან შორის აღსანიშნავია რომ სარკინოზები როგორც ასეთი ფრაქციის სახით როგორც აბასიანები და არის დამატებით კიდევ გამოსული მეორე ნაწილი რომელიც რეალურად არის Age of Empires პირველი ნაწილის ანტიკური ნაწილის განახლებული ვერსია აი მეორეზე და ეწოდება რომის დაბრუნება Return of Rome და ძალიან საინტერესო დამატება ისიც მაგრამ ამ დღეებში გამოვიდა სწორედ ეს დამატება, რომელშიც შევიდა საქართველოს ფრაქცია, სომხეთის ფრაქცია და განახლებული სპარსეთის ფრაქცია. ეს ბევრი თვალსაზრისით არის მნიშვნელოვანი. პირველ რიგში ის არის, რომ ასეთ ლეგენდარულ სტრატეგიაში საქართველოს ცივილიზაცია ცალკე ჩასვეს, ასევე სომხეთის ცივილიზაცია, ზოგადად კავკასიის ისტორიაზე გამახვილეს ყურადღება, მთიელი მეფეები, ასე ეწოდება მთიელების შესახებ, ანუ კავკასიელების შესახებ არის ეს დამატება და ამას გარდა არის კამპანიებიც, ანუ ისტორიული კამპანიებიც არის, გარდა იმისა, რომ როლ შეიძლება მეგობარ სანქსელში ეთამაშო ნებისმიერ ადამიანს, როგორც ერთი ერთზე, ისე ორი ორზე თუ ასე შემდეგ, უბრალოდ ბრძოლა ამ შემთხვევაში. რადგან ეს სტრატეგია საერთოდ არის ეგეწოდებული real time სტრატეგია, რეალურ დროში, რომელზესაც პირდაპირ მიმდინარეობს, ანუ სულებს არ აკეთებს, ცალკეული მხარეა ჭადრაკის მსგავსი არ არის, არამედ პირდაპირ რეალურ დროში მიმდინარეობს. ძირითადი შინაარსი ამის არის ის, რომ უნდა აშენო ბაზა, ანუ შენი ციხესიმაგრე, შენი დასახლება, გააძლიერო, გამოიყვანო არმია და ამით დაამარცხო შენი მოწინააღმდეგე. და შესაბამისად ამ ძალიან ერთი შეხედვით მარტივი სქემა დიდი პოპულარობა მოიპოვა და წლების განმავლობაში მას უამრავი ადამიანი თამაშობს. თანაც ძალიან საინტერესოა ისტორიული კამპანიებიც. ნახეთ, რამდენი ისტორიული კამპანიები არის. აქ არის აფრიკის კამპანიები, რომელშიც მაგალითად არის ტარიკ იბნ ზიადის კამპანია, რომელიც იყო არაბი დამპყრობელი ესპანეთისა. აქ არის სალადინის კამპანია მაგალითად, რომელიც ეგვიპტეში ხდება სულთანი. ამერიკის კამპანიებიც არის მონტესუმას და ეს არის ინკების ცივილიზაციისა, ასევე აქ აზიაში არის თემურლენგის კამპანია, ჩინგის ხანის, სუნძის ომის ხელოვნების მიხედვით, ნახეთ. ასევე არის ევროპული კამპანიები, მათ შორის უილიამ ვოლასის, რომელიც ერთ-ერთი პირველია ხოლმე და საწყისი ამით იწყებენ ხოლმე ზოგადად, იმიტომ რომ ესეთი შესავალივით კამპანიაა და სწავლობ თან თამაშს ამასთან ერთად. აქ ასევე არის ძალიან საინტერესო ატილას კამპანია, არის ძალიან საინტერესო LCD-ს, ანუ როდრიგო დიას დევივარის კამპანია, ვლად დრაკულასი და ასე შემდეგ. არის დასავლეთ ევროპაში კიდევ ედუარდ გრძელფეხებას, გრძელკანჭას, ინგლისის მეფის კამპანია მაგალითად, ხდება
Ian Jishkas campania romelic o husitebis metauri, magalitate aseve Olgerdi da Keistutis, ese aris litueli de din taurebisa, de Iaduiga, de dopali Iaduiga, si romelic polonetis de dopali ico, cuteba samhret, samosaulet aziași, ese aris Indoeti, magalitate Baburis. Campania are să creeze orice dată să se vede de vorbă despre campania. Dacă au casă să ceea are skilliki somhetis. Campania mepe Toros meorisa, are Shah Ismailisa, am sepienta Shah Ismailis, romel gamepe bajida. Sepienta dinastiei zâmb care băs, scotă șoareș, cartul este să aflu carcul lui Shetaneli, tău este roze. Da, dați scola să se interesează. Și pentru ce are Tamar mepis campania, romel lițalin se interesează are Mughal lițalin, tam tamashi, mi tot mas de dopali rusudani cuiva. Da, tawidan izgheba imit, rom rusudani sau obrob, sa mughulta batorno baze, sakartveloshi, shemdegu ke aris gamakhvelebuli quradgheba da sakartvelos tsarsulze, romelsats is vixsnis, da tavisi dedis Tamaris istoriaze, magalitat ai pirveli nabijebi Tamarisa is rogor daamartsxebs tavis meugles Georgi Rus, romelis tsiramde gamoa. Nagat zalen sa intereso artis stilia, nu, gapormeba, aris cartule elemente, bihate, bi, eclesia, aris, calcul detale, bi, ciucurt, mi-a vedea să șemdec, da, aris tutun ușolut, samhedro campania, romelic, aris tamaris, romelic, zakaria, de Ioanem Harkzele, bi, stahmarebit, da, marțhos, tavisi, meugle, Georgi Rusi, am asta surs, rog, gahtes, da, realuri martueli, da, bato patroni, sakartvelosi. Atkma unda ekhla aseti tipis tamashebshi khshirat aris dashvebuli, galkveuli istoriuli uzustobebi, atkma unda arts qualaferi rezultat ar aris gasutskhlebuli, atkma unda, vinaidan es aseti tipis strategia, romelshits ar ekcevo imdena didi quradgeba titueuli detalis es zustat tsarmochenas, titueuli nagebobis, jariskats da shemdeg, ubraot ragats makhasiatebleze quradgeba gamakhvelebuli upro, magalitsat sheizleba quradgeba gamakhvelebuli iqos ushualot, rom ragats Coranis Martuelze, romis storat armoacinon, misis hore biscazze, mis samhedro campanie, și ce zile, jaris romelegata saheoba, romel zahasia, tipsamatu in practie, asevet, armoacinili, osic, da, e zgaus detalii, procurator, gamahuile bulim, magam rad, tavaria, aseti, amdonista, aseti popularul tamashiro, sagartur, monatile, tam și nu luani ambo. It is a relief to set foot where I feel wanted. Indeed, Armenia is a pleasant place. You can tell by those shabby buildings. Let us ride out to meet with my brother Zakare and finally put an end to these dark times. Getil Ars. Ai cartulat sau vorben? Getil Ars. Unit Ebi, tot au sunat frazeb sambo, pentru că ne-am ordinat liehume. Situații, nu știu, magram mai zălea să interesu accenti aris, că mă de tan de lobar, sunt zuer cartulat. I was to be married today, you know. Ai nachet, acaris, zic, samhedro campanie, tamaris, romelic, chadis, zakaria, da. Take a look around you. Our churches are fortified for a reason. Ivanem Harkzeltan, da, storit mati dahmarebit, unda moherhos, tavisi meugulis, Georgi Rusis, da, martsheva, da, shemdeg, es kampania miuqveba mtlianat, tamaris, gzas, tu, rugur da, martshebsis, Georgi Rus, gaxteba, sakartvelos ertpironuli martveli, da, shemdeg, misi danacheni, tsxovrebis gzas, ak, tsarmochenili aris, petnaklebat, ratkma unda, akha, qualaferi rezultati si aris, gadmotsemuli, rugurc, realurat iqo, kho, ragatsa, miakhloebuli aris, ubralot, es qualaferi amas, da, magam, zalian, mishnolovania, rom, sakartvelos monarki, sakartvelos qualas gamochenili mepe, aseti tipis strategiashi mokhta, და თავის თელიშინა არის გადმოტანილი არის მისი ადრეული კარიერისა თუ მისი ადრეული მოღვაწეობისა უბრალოდ როგორ მოახერხა მან გაძლიერება საქართველოს ტახტზე როგორ მოახერხა ფეხის მოკიდება როგორ მოახერხა თავისი მეუღლის გიორგი რუსის ჩამოცილება რომელიც ორჯერ შეეცადა თამარი ჩამოეგდო ტახტიდან და თვითონ ყოფილიყო მართველი ეს რაღაცა ადგილობრივი სამოქალაქო ომის ნაწილი არის აშკარად რომ შესაძლებელია ჩვენ საკმაოდ ბუნდოვანი წარმოდგენა გვაქვს და საინტერესოა რომ ამაზე მსხვილებმაც ასე თუ ისე მიაქციეს ყურადღება მათაც შეეცადნენ რომ ასეთ თამაში ჩაესვათ ეს სადღა მიიჩნეს ძალიან საინტერესო ეპიზოდად სწორედ ამგვარი სამხედრო კამპანიის წარმოჩინებისთვის ახლა კი გაჩვენებთ ქართულ ფრაქციას უშუალოდ თამაში
ეს არის აუჭიეთ საქართველო, ხედავთ აქ საქართველოს მონაცემებს, ეს არის დაცვითი და ცხენოსანი ჯარის ცივილიზაცია, აქვს გარკვეული ბონუსები, მათ შორის უნიკალური ნაგებობა არის გამაგრებული ტაძარი, რაც უცხო არ არის რა თქმა უნდა საქართველოსთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩვენ ტაძრებს აქვს გარშემო გალავანი და გამაგრებულია და გამოიყენებოდა კიდევაც ციხესიმაგრეებად სწორედ ეს გალავნები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყავს უნიკალური იუნიტი, ანუ ჯარის სახეობა, მონასპა. საინტერესოა, რომ მიაქციეს ამას ყურადღება და ყველაზე მეტად ესე სიმპატიურად აშკარად უცხოელებს, რომლებიც მუშაობდნენ ამ პროექტზე, და მონასპა გააკეთეს როგორც უნიკალური სახეობა. თანაც ხა აქ, რა თქმა უნდა, უფრო ქართული ფორმით არის წარმოჩენილი მონასპა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ უცხოელი მეომრებისგან იყო შემდგარი ეს ელიტური შენაერთი, დავით აღმაშენებლის შექმნილი. არც ზე დიდი ხნით იარსება, თუმცა დავითის დროს ის გამოიყენებოდა და იყო ძალიან ეფექტიანი, ვინაიდან მუდმივად იარაღქვეში დგა, რეგულარული ჯარი იყო ფაქტობრივად მონასპა და შესაბამისად ყველაზე დიდი მნიშვნელობაც ჰქონდა დავითის დროს სამხედრო სისტემაში. ასე რომ სწორედ მონასპის სახით არის წარმოდგენილი უნიკალური იუნიტი, ეს არის ცხენოსანი, ძიმეთ აღჭურვილი ცხენოსანი ჯარისკაცი, რომელიც სხვადასხვა ძალიან სწორად არის გამართულად არის წარმოჩენილი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მამუკა წურწუმიას ნაშრომები ამასთან დაკავშირებით, თუ როგორი იყო და როგორი სტილით იბრძოდა შუა საუკუნეების ქართველი მოყმე, ქართველი ძიმეთ აღჭურვილი მხედარი და იმის შესაბამისად არის გაკეთებული. ასევე ქართული სიმბოლიკითაც არის დატვირთული ხუთჯვრიანი დროშით, მათ შორის უნიკალური ტექნოლოგიები, მაგალითად არის სვანური კოშკი, რომელიც დაცვითი ნაგებობა არის და აქვს თავისი ბონუსები, და ასევე არის აზნაურების ცხენოსანი ჯარი, ესეთი უნიკალური ტექნოლოგია, მაგალითად 15%-ით ნაკლებ ადგილს იკავებს ეგრეთ წოდებულ მოსახლეობის რაოდენობაში, ანუ ზოგადად შეზღუდვა არის თუ რამდენი იუნიტის გამოყვანა შეიძლება, რამდენი ჯარის გამოყვანა შეიძლება და მუშებისა თამაში. შესაბამისად, აი აქ იკავებს უფრო ნაკლებ ადგილს და მეტი ეს გამოყვანის საშუალებას გაძლევს, ისე რომ არ დაგჭირდეს უფრო მეტი სახლების აშენება, რომელიც რა თქმა უნდა ჭირდება მოსახლეობას და არ იყოს ამ მხრივ გადატვირთული. აი მაგალითად შედარებისთვის, რომ შევადაროთ ქართული ფრაქცია, თუნდაც სომხურ ფრაქციას, აი ნახეთ, სომხურ ფრაქციას, რომელიც არის ქვეითი ჯარისა და ჩვენ და გასაკვირად საზღვაო ცივილიზაცია, თუმცა აქ არის წარმოდგენილი კილიკიი სომხეთი და ამიტომაც არის საზღვაო ცივილიზაცია და არა აქ არ იგულისხმება რა თქმა უნდა საქართველოს მეზობელი ტერიტორიაზე არსებული სამეფოები შუა საუკუნეებში. მათაც აქვთ გარკვეული უპირატესობები, მათ შორის არის უნიკალური ჯარის სახეობა, ეს არის კომპოზიტური მშვილდით შეიარაღებული მშვილდოსანი და მეომარი მღვდელი ბერი. აქვს კილიკიური ფლოტი ეგრეთ წოდებული, რომელსაც აქვს თავისი ბონუსები რა თქმა უნდა. თუმცა აი საინტერესო არის შედარება, თუნდაც უფრო ესეთ კლასიკურ, უფრო ძლიერ ცივილიზაციებთან, რომელიც აქამდე უკვე იყო თამაში, მათ შორის აი შეიძლება ავიღოთ თუნდაც ძალიან ძლიერი ფრაქცია ლიტველები. აი ნახეთ, ლიტველები არის ცხენოსანი ჯარისა და ბერების ცივილიზაცია ეწოდებული, მათ ყავთ უნიკალური იუნიტები, ლეიტის, ეს არის ძიმე დახჭურული კავალერია ლიტური, და არის ასევე ფრთოსანი ჰუსარები, რომლებიც ყავთ პოლონეთსაც და სხვადასხვა თავის ძუძებს მე თამაშობდი ხოლმე ამ სტრატეგიას, მიყვარდა ძალიან არჩევა ლიტველებისა და პოლონელებისა იმის გამო, რომ მიაფათ გამოყავდა ძალიან მრავალრიცხოვანი ლაშქარი, აი ამ ფრთოსანი ჰუსარებისა, რომელიც მართლაც ისტორიულადაც ძალიან მნიშვნელოვანი სამხედრო შენაერთს წარმოადგენდა ლიტვა-პოლონეთის უნიისა, რეჩპოსპოლიტისა შემდგომში. აი საქართველოს ამ შემთხვევაში აქვს ძალიან კარგი ბონუსი კავალერიისა, კერძოდ მონასპა არც ისე ძვირიჯდება ასეთი კავალერიის გამოყვანა, და ამავე დროს რაც უფრო მრავალრიცხოვანია ამ ტიპის შენაერთი, უფრო მეტ ბონუსს თავაზობს პრინციპში, ანუ უფრო ძლიერდება თითოეული ჯარისკაცი, უფრო ძლიერია, უფრო მეტი სიცოცხლის ხაზი აქვს და უფრო მეტი მონაცემები აქვს, როცა მრავალრიცხოვანი ჯარი ყავს ამ ტიპის შენაერთებით შედგენილი და არა მაგალითად რამდენიმე 3 და 4 ყავს. ასე რომ ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანი ბონუსია აქ. ახლა შეგვიძლია დავიწყოთ უშუალოდ თამაში და რუკაზე გაჩვენებთ, თუ რას წარმოადგენს ქართული ფრაქცია. ახლა კი უშუალოდ რუკაზე გაჩვენებთ ქართულ ფრაქციას. აი ნახეთ, თავიდანვე ყავს ურიკა, რომელიც მუშებს დაეხმარება. ნახეთ, ქართულად საუბრობენ მუშები, რაც აღმაშენებელი. კეთილ არს. ცოტა უცხო ფრაზებს ამობენ. აღმაშენებელი. კეთილ არს. მაგრამ მაინც სასიამოვნო მოსასმენია ქართულად მოლაპარაკე. შემკრებელი. იუნიტები. ნახეთ, მოყვანოთ მუშები, ეს ხორცის მოპოვება. სახლებს ამაშენებთ. იყოს დღეი მარჯვეი.
ეს არის ეგეთ წოდებული ფერმა წისქვილი რომლის გარშემო შეიძლება მოპოვება რესურსები სამრეოლექსში იყოს დღეიმარჯვეი საკვების მოპოვება შემკრებელი კეთილი არის შემკრებელი სკაუტი რომელიც შეგვიძლია გაუშვათ რუკის გასახსნელად კეთილ არს დღის მკაფელი საინტერესო ფრაზაა ცა ხეზე ამუშავებ მუშებს მაშინ ამბობენ ამ ფრაზას იყოს დღის მკაფელი სახლოს დაუყენოთ რომ რესურსები აქვს ჩაალაგოს ეს ადრეული ეტაპია ეს არის ნაგეწოდებული ბნელი ხანა შემდგომში გადადიხარ ფეოდალურ ეპოქაში, ხოლო ფეოდალურ ეპოქიდან მერე კიდე შემდგომ ეტაპზე გადადიხარ და ვითარდები, თუმცა ზოგადად ეს თამაში შუა საუკუნეებზე, ასე რომ მაქსიმუმ აი მე-15 საუკუნის მეორე ნახევრამდე აღწევს ხოლმე, როცა უკვე მეთოფეების გამოყვანა შესაძლებელი არის ზოგიერთ ფრაქციაში, თუმცა ყველგან არა. Расахბრძანებთ ტყის მკაფელი. კეთილარს მსახურო ვითარ წაგინდეს. აი ნახეთ, ჯარისკაცები ცოტა სხვანაირი აქცენტით საუბრობენ. უფრო ესე ჯარისკაცო. კეთილარს მართალი ხარ. ვზამ. ვიზამის მაგათ ვზამ. დაესხ. წინ აღიგეთ საჭურველი. ნახეთ რა საინტერესო ფრაზებია ჩასული. აშკარად ვიღოთ ქართველებს. რასახბრძანებთ? ქართველების ხელი ურევია ყველაფერს. ტყის მკაფელი. მზა არს ტყის მკაფელი. იყოს დღეიმარჯვეი. იყოს დღეიმარჯვეი. ხრებლი კეთილ არს. აღმაშენებელი. კეთილ არს. აღმაშენებელი. იყოს დღეიმარჯვეი. აღმაშენებელი. მსახურო ვითარ წაგინდეს. ერთად ამ თამაში ყველაზე სახიფათო ასე შეიძლება თავს დაესხნ ან მუშები და თვითონაც დაზიანდნენ ამით არის ტახი. ათ უღაც ესე არის გამოყვანილი ამ თამაში და ხშირად ბევრ ხუმრობები არის ხომ ამასთან დაკავშირებით რომ აი ყველაზე ძლიერი ფიგურა მთელი ამ Age of Empires-ის ან ცივილიზაციებში არის გარეული ტახი რომელიც როცა თავიდან მუშებს იყენებს მის წინააღმდეგ რომელიც მაინც შეიწირავს ხოლმე და ამაზე ხუმრობენ ხშირად. ნახველოდებით საკმარისი რესურსების მოგროვებას რომ გადავიყვანოთ უკვე ფეოდალურ ეპოქაში ჩვენი ცივილიზაცია. აი ხო უკვე შეგვიძლია. აი ხლა უკვე ვართ ფეოდალურ ეპოქაში. გაუმჯობესდა ყველაფერი, რა თქმა უნდა, და გარკვეული ტექნოლოგიური სიახლეებიც შემოვიდა. მათ შორის ეს არის მაგალითად, მუშებმა რო სწრაფად მოიტანონ რესურსები დანიშნულების ადგილზე და უფრო მეტი რაოდენობით და ასევე უფრო შორს ხედავდნენ ისინი, ანუ მეტ ტერიტორიაზე უფრო დაზვერვა ადვილად შეძლონ. ასევე ნახეთ ჯარის სახეობებშიც დაემატა მაგალითად, ეგეც უდაბული მენეთარმს, ანუ ძიმედახჭული ქვეით ჯარისკაცის განვითარება შესაძლებელია უკვე და ასევე ნახეთ, ეს არის ეგეც უდაბული ლოგისტიკური პრობლემის მოსაგვარებელი, შედეგადაც უფრო ნაკლები საკვები სჭირდება თითოეული ჯარისკაცის რეკრუტირებას გამოყვანას. საკვების მოსაპოვებლად დასასწრაფებლად უფრო ნახეთ ეგეთ წოდებული ცხენის საყელოს განვითარება იყოს დღეიმარჯვეი ახალი შენობები მარკეტი ანუ ბაზარი აღმაშენებელი რასახბრძანებთ სამჭედლო აღმაშენებელი კეთილ არს სხვა ტიპის ჯარების გამოსაყვანე ნაგებობები უკვე ეს არის აღმაშენებელი შვილდოსნებისა იყოს დღეიმარჯვეი აი ეს არის ცხენოსანი ჯარის
აღმაშენებელი. ან ჩვენი მოწინააღმდეგეს გადავიდა ფეოდალურ ეპოქაში. ნურადინი. სიმბოლურად ქვია ეს სახელი, მაგრამ ისე ნურადინ ზანგი იყო ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა მე-12 საუკუნის ისლამური წინააღმდეგობისა ჯვაროსნების წინააღმდეგ. ჩენჯერს კაცების გამოჯობესთან. კეთილარს. ახლა ჩვენ გვინდა მზადება უკვე, რათა გადავიდეთ ეგეთ წოდებული ციხესიმაგრეების ეპოქაში, რისთვისაც 800 საკვებია საჭირო. Და აი გადავდივართ უკვე ციხესიმაგრეების ეპოქაში. ამავე დროს აქ 7 სანჯარი გამოყოს. Потенციური მოწინააღმდეგის წინააღმდეგ. კეთილარს. კეთილარს, დიდებულო. ეს სუბოკი კავალერია და ასევე მძიმე კავალერიის განვითარებაც შესაძლებელია. და აი გადავედით ციხესიმაგრეების ეპოქაში, რომელიც შემდგომი ეპოქა არის უკვე იმპერიული. და ეს არის ბოლო ეპოქა Age of Empires-ის სტრატეგიაში ზოგადად. ანახეთ, ამდენ შეძლებლობა გვეძლევა უკვე ჯარის განვითარებისა, რასაც შესაბამისი რესურსები ჭირდება, რა თქმა უნდა. მათ შორის ოქრო, მათ შორის ქვა, ხეტყე და საკვები. რასაბძანებ? რასაბძანებ? ჩვენ ჯარები ცოტა ვზამ, მართალი ხარ. საზღურებზე განვალაგოთ, იმიტომ რომ გალავანი ჯერ არ აქვს შენებული. კეთილარს. ვზამ. მზაარს. უკვე ნახეთ ციხესიმაგრეს გაგვიხსნა, რომელიც შეიძლება შეგვიძლია აქ ნახეთ. როგორ დიზაინის ციხეა, კავკასიურ სტილშია უფრო, ცხერთვისის ციხესიმაგრეა. აი, შეგვიძლია ჩავდგათ, თუნდაც ჩაკეტავს კუთხეს. აღმაშენებელი. მსახურობ, ვით არ წაგინდეს, მართალი ხარ. ვერ აინდის გამოყვანა შესაძლებელი არის. რესურსები გვჭირდება პირველ რიგში აი საკვების განვითარება. ეწოდებული მძიმე სახნისის განვითარება ხდება. და ასევე სასურველი იქნება რომ აი ესეც ხერხიც გამოვითაროთ. ან ქვაც. ნუ ჩვენი ქართული ფრაქცია მოვაძლიეროთ და ყველანაირად გავამდიდროთ და დავამარცხოთ შემდგომში სარკინოზები რა თქმა უნდა. როგორც ამას ვაკეთებდით ისტორიულად. აი ახლა ახალი შენობები ავაშენეთ, ეს არის ერთი ციხესიმაგრე, გამაგრებული მონასტერი, რომელიც ციხით არის დაცული და აქ შენდება აკადემია. შეიძლება დავარქოთ გელათის აკადემია ამ შემთხვევაში. მსახურო, ვით არ წაგინდეს, ვზამ. ანუ დელიც გამოყავს, ძალიან საინტერესო საუბრობს ეს. რას აღგზანებთ? ვიქმ. მსახურო, ვით არ წაგინდეს. კეთილ არს დაუყენებლად სახელით აღმრთისაითა. ძალიან საინტერესოა არის გაკეთებული ქართული ფრაქცია მართლაც. თუნდაც ამ გაგრძანებთ. ამ ორიგინალური გახმოვანების გამო. ეს არის საალყო იარაღების საწარმო, რომელსაც აი აქ დავდგამ. აღმაშენებელი. იყოს დღეი მარჯვეი. ეს უნივერსიტეტია, რომელშიც ასევე შეგვიძლია განავითარო გარკვეული ტექნოლოგიები. მზა არს. ტყის მკაფელი. აკოქროს მოპოვება. აღმაშენებელი. კეთილ არს. აკოქროს მოპოვება დაიწყოთ. აღმაშენებელი. ძირითად რესურსები ტექნოლოგიების განვითარებას დახარჯე და შეგვიმცირდა. ჯარისთვის გამოყოფილი სახსრები. მეორე ორი კაც გადავისროლოთ აქეთ. ახეთ უკვე მონასპის გამოყვანა შეგვიძლია. გაჩვენოთ. კეთილარს. აქ კედლით დავიცოთ თავი აქეთ ამ ხრიდან. აღმაშენებელი. აი ესე. რას აღგზანებთ? ბერი შეიძლება რელიკვიების მოპოვება, რომელიც მე ბონუსებს აძლევს. დაუყენებლად. ფრაქციას. მზა არს. აჩეგურია ჩავკეტოთ კედელი. აღმაშენებელი. დაცულები ვიქნებით უფრო. აი ნახეთ, რა ნაირია მონასპა.
პიორი მძიმე კავალერია, დაგრძელებული შუბით ბრძოლის მეთოდით, აღჭურული ცხენით. ნამდვილად არ არის ურიგო ასეთი ტიპის სტრატეგიაში საქართველოს ამგვარი წარმოჩენა. კეთილარს, დიდებულო. მსახურო, ვითარცა გინდეს. მართალი ხარ. კეთილარს, დიდებულო. რას აღბრძანებთ? დაგჭირდება დამატებითი შენობები, ყაზარმები, რათა სწრაფად გამოიყვანოთ უფრო ლაშქარი საჭიროების შემთხვევაში რამდენიმე ყაზარმი და შეინებელი. რას აღბრძანებთ? როდესაც ახლა მულტიპლეიერში ან ონლაინში თამაშობ ხოლმე, გაცილებით სწრაფად ვაკეთებ ამ ყველაფერს, ხა, რა თქმა უნდა, გაჩვენოთ ყველაფერი, უბრალოდ საჩვენებლად არის. შესაბამისად უფრო ნელა და დაკვირვებით მოქმედებს. აღმაშენებელი. ისე ონლაინში როცა თამაშობ, ძალიან დიდი სისწრაფე ჭირდება. ძალიან დიდი სისწრაფე ჭირდება, რომ ეს ყველაფერი დროზე მოასწროთ, თორემ აუცილებლად დაგასწრებს სხვა და ამ შემთხვევაში აღმაშენებელი. წააგებ ამ ხელს. აკადემია გვთავაზობ სხვადასხვა ტექნოლოგიებს, თუმცა ჯერ რესურსები გჭირდება ჯარის გასაძლიერებლად, ვინაიდან არის შანსი, რომ ტერი დაგვესხას თავს და რომ ჩიკაროთ. მონასპა გამოვიყვანოთ შესაბამისი რაოდენობით. ჭირდება რესურსები 1000 საკვები და 800 ოქრო. თუმცა მუშების დაგჭირდება ბუნებრივია და მათ შეცადეთ რომ მეტი მუშა გამოვიყვანო. მზა არს. ის სახლების, რა თქმა უნდა, მეტი გჭირდება. ნოთეროთ ყველანაირი ტექნოლოგიები. როგორც რეალურად ჩამორჩით ტექნოლოგიებში, ისე თამაში არ გვინდა რომ ჩამორჩეთ ნამდვილად, ასე რომ მაგ მაინც გავაკეთოთ ეს. დაგჭირდება არასწორად გზეო ჩადგმული. ჩვენ ჯარები პატრულირებენ არის სივრცეში, სანამ გალავანი შენდება და დაცული იქნება ჩვენ ციხე-ქალაქი სრულად. ჩვენ ხერთვის ის ციხიდან გამოვიყვანთ კიდევ მერე მონასპა მეომრებს. ძალიან მნიშვნელოვანია ბევრი რესურსის მოპოვება, შესაბამისად მუშების რაოდენობაც აუცილებლად ბევრი უნდა იყოს, რომ სწრაფად მოხდეს განახლება შემდგომში და ხარჯული რესურსებისა. ფიქრობ, აი მონასპა იქნება გადამწყვეტი ამ ბრძოლის მოსაგებად. გადავედით იმპერიულ ეპოქაში. მეტ შეძლებლობას მოგცემს ბუნებრივია ეს. ეს საკვების მოპოვებას გაამარტივებს. ტექნოლოგიურად საკმაოდ დაწინაურებულები ვართ. ჭირდება მეტი სახლები, რომ მოსახლეობის რაოდენობა გავზარდოთ. კეთილარს, კეთილარს, დიდებულო. მოწინააღმდეგე კი დაიწყო უკვე. შემოტევა ასე რომ ჩვენს გავამზადოთ ლაშქარი ამისთვის. აზნაურის კავალერია ვითარდება და კონსკრიფცია, რომელიც შესაძლებლობას მოგცემს რომ მეტი და მრავალი ცხოვანი ლაშქარი გამოიყვანოთ. ეწოდებული ორ სახელურიან მახვილებს შეიარაღებული ჯარისკაცები და შუბოსნები, რა თქმა უნდა, ხა აქ არის ამ თამაშში ისეთი ტიპის იუნიტები, რომელიც ყველა საერთო აქვს ყველა ფრაქციას და ეს ათანაბრებს მათ ერთმანეთთან ფაქტობრივად, მაგრამ რა თქმა უნდა არის უნიკალური, როგორც ამ შემთხვევაში გაჩვენეთ მონასპა ქართული ფრაქციისთვის. კეთილო არს. ბერსა აქვს სხვადასხვა ფუნქციები, მათ შორის მოწინააღმდეგის გადმობირება შეუძლია და ასევე შეუძლია ჯარის გამთელება ამ შემთხვევაში, თუ დაკლებული აქვს სიცოცხლე. ვიკუმ. კეთილ არს. ალბათ ხშირად ვისადებით Age of Empires თამაშობთ, გინახავთ მიმები ეგრეთ წოდებული Age of Empires-ის ბერებისა, რომლებიც ესე ვოლოლო და მოწინააღმდეგის გადმობირებას ახერხებენ ან თავის ფერზე გადმოყვანა. გულია უკვე ამ მრავალი ცხოვანი ჯარი გამოვიყვანოთ ახლა. იმიტომ რომ აღარ გვაქვს განვითარებისთვის იმდენი საჭიროება. ენერგია ყველა ტექნოლოგიას ვავითარებთ ისედაც. უკვე საკმაოდ მრავალი ცხოვანი ლაშქარი ყავს, ელიტური მონასპები. მსახურო, ვითარცა გინდეს. ვითები საკმარისი რაოდენობით ყავს, ასე გვაქვს ტრებუშეტი, ანუ საალყოიეროყიც. შესაბამისად შეგვიძლია დავიწყოთ მოწინააღმდეგეზე თავდასხმა. რას აბრძანებ? კეთილარს. ქვით ჯარს დავძრავ. აღიღეთ საჭურველი. მსახურო, ვითარცა გინდეს. დაესხ. კეთილარს. წინ. რას აბრძანებ? დაესხ. რა თქმა უნდა, კავალერი, რომელიც ნელა
წამოეწევა და გზას გაათავისუფლებს ქვეით ჯარისთვის. Ბოლოსკენ შეგვიძლია წავიყვანოთ უკვე ეს ნაწილი, რომელშიც არტილერიაც არის და ასევე არის მღვდელი. Ketilars. Მთხრებლი. Manamde zurgshi gavamzadot kide okhali natsilebi, etkomonda, omelsats gavgzavnit aseve frontze shemdeg. Ძინავდა ეს ციხესიმაგრე, ამიტომ აქ უნდა გავჩერდეთ ჯობია. ვითარ წაგინდეს? მან დავიხიო. და გალავნის დანგრევა დავიწყოთ ტრებუშეტით. ანუ ციხესიმაგრის დანგრევა. ვინაიდან ციხესთან მიახლოება აზიანებს ძალიან ჯარს. Rasabrzanib. Вот кое-ти жарит давазгыёт. Кетиларс. Кетиларс, дидебуло. Кетиларс, дидебуло. Да я. Эцодебули хелшубевчи ярегбули скирмишერებით. Агас требушети ехо гур даангрос галаванс. Жари акелодеба, цанамс даингрева, имторо гаатаусфлебс эс гсас да шенек пидапе шевичერებით дасахлебаши. იყოს დღე იმარჯვეი. ტყის მკაფელი. რას აღბრძანებთ? ტყის მკაფელი. რას აღბრძანებ? ცოტა გადარჩა. სარკინოზების ციხე დაეცემა. შეგვიძლია ჩვენი მონასპა შევიყვანოთ უკვე ახლა მოწინააღმდეგის ტერიტორიაზე. სწრაფად გადაურბენენ ყველაფერს. ვისახურო, ვითარ წაგინდეს? შუბოსნები. რას აბრძანებ? მიარბალეტეები. ესე ძველქართულად არბალეტ სამალი ერქვა. ესენი უკვე. დაესხ. შუბოსნები. კეტილარს. და ესეც ორსახელურიან მახოლით შეერაღებული ჯარისკაცები. რა თქმა უნდა, ძირითადი არის მაინც ეს ქალაქის ცენტრი, რომლის აღების შემდეგ უკვე თამაში მთავრდება ხოლმე და იმარჯვებს ეს მხარე, რომელიც მამას პირველი მოახერხებს. აქ კიდევ დამატებით გადავისროლოთ ესენი. დაესხ. იმას შემდეგ, რაც ეს დაინგრევა, თამაში დამთავრდება. ჩვენმა მონასპამ გადაურბინა ყველაფერს. აჰა, ქართველებით მოპოვებული გამარჯვება. ასე რომ ძალიან საინტერესო თამაშია, როგორც ხედავთ, ვიცაც აქამდე გითამაშია, რა თქმა უნდა, დიდი შესავალი არ ჭირდება, იმიტომ რომ Age of Empires-ი ლეგენდარული სტრატეგიაა. ეს თავის დროს წინ გაცილებით უსწრებდა, წინ თავის დროს გამოვიდა, შესაბამისად ამდენი ხანი არსებობს და ჯერაც უამრავი მოთამაშე ყავს, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სტრატეგიაა დღემდე. მიუხედავად იმისა, რომ შედარებით მოკრძალებული, მოძველებული გრაფიკა აქვს, მისი შინაარსი, მისი ალგორითმი ყველაფერი არის ძალიან დახვეწილი, ძალიან ესეთი მათითქოს მარტივი ერთი შეხედვით, მაგრამ ამავე დროს ძალიან კარგი პრინციპში იმ თვალსაზრისით, რომ ყველა შეუძლია თითქმის რომ დაეუფლოს ასე თუ ისე თამაშს, მაგრამ რა თქმა უნდა, სჭირდება შესაბამისი სტრატეგიული უნარებიც იმისთვის, რომ ყველაფერი მართო გათვალოს, ისწრაფე გქონდეს შესაბამისი, იცოდე მოწინააღმდეგის და საკუთარი შეზრებლობები და გაიმარჯვა ამაში. და როგორც ხედავთ, ქართული ფრაქციაც ძალიან კარგად არის წარმოდგენილი. ჩვენ მოვისმინეთ ქართულად საუბარი, ქართული იუნიტების, ჯარისკაცების თუ
ამ შემთხვევაში მუშებისა საინტერესოა ასევე ქართული უნიკალური ნაგებობები, რომელთა შორის არის გამაგრებული მონასტერი, რომელთა შორის არის განსაკუთრებული ციხესიმაგრე თავისებური დიზაინით, არის სვანური კოშკები ეგრეთ წოდებული და გარკვეული ტექნოლოგიური უპირატესობები და რა თქმა უნდა მონასპა, ძალიან საინტერესო იუნიტი. Ჯარის სახეობა, რომელიც უფრო მრავალრიცხოვანი ყავს, უფრო აძლიერებენ ერთმანეთს და უფრო მეტ და ზიანს აყენებენ მოწინააღმდეგეს, თანაც ამავე დროს ძალიან სწრაფი კავალერიის სახეობა არის, რომელთაც ნახეთ თუ გადაურბინეთ მოწინააღმდეგეს სარკინოზების დასახლებას, ასე რომ გირჩევთ, რომ თქვენც გამოსცადოთ და ამავე დროს გირჩევთ იმასაც, რომ თვალი გადააულოთ ზოგადად საქართველოს წარმოდგენას და საქართველოს შესახებ არსებულ ინფორმაციას სხვადასხვა სტრატეგიული თუ არა მხოლოდ სტრატეგიულ თამაშებში, ვინაიდან ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია პრინციპში და ხშირ შემთხვევაში უცხოელებისთვის, რომლებიც უამრავი ხო მილიონობით თამაშობენ ამა თუ თამაშს, დამატებითი ინფორმაციის წყაროა თუნდაც ქართულ კულტურაზე, ქართულ ტრადიციებზე, ისტორიაზე და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი თვალსაზრისით. ასე რომ ძალიან სასიამოვნო ფაქტია კიდევ ერთხელ აღნიშნავ ასეთ ლეგენდარულ თამაშში საქართველოს ცივილიზაციის მოხვედრა, ნამდვილად არ ველოდი, მართალი რომ გითხრათ. Da, რა ვიცი, მაშინვე გამოვიდა თუ არა, შევიძინე Steam-ზე, ვინაიდან ოფიციალურ ვერსიას ფლოპ თამაშისა და ყველას გირჩევთ, რომ იგივე გააკეთოთ, ასეთი ხარდაჭერით პრინციპში ხელსაც შეუწყობთ ჩვენ გუმში, რომ წავახალისოთ საქართველოს კიდევ უფრო მეტი რამ გააკეთონ და იმედი მაქვს, რომ სხვა სტრატეგიებში, ოფიციალურ ვერსიებში წარმოჩენილი იქნება საქართველო ისე, როგორც ამ შემთხვევაში ეს არის Age of Empires-ში, სწორედ ამ თამაშში. ახლა კი მომავალ პოდკასტამდე გემშვიდობებით. პრინციპში ეს პოდკასტი არ იყო, ეს იყო კლას გარეშე, პოდკასტ გარეშე ვიდეო. იმედი მაქვს, რომ მალე დაგიბრუნდებით საინტერესო ეპიზოდებით.